გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ სერგი, ვარ ვინდის მომხმარებელი, მეშვიდე დონის აგენტი, ანუ მეშვიდე ლეველი ვინდის აპლიკაციაში, რა თქმა უნდა. მე მინდა ძირითად ხუთ კითხვას გავცე პასუხი და ასევე ახალი მომხმარებლისთვის იქნება საინტერესო თუ რა მიღწევებს მივაღწიე ამ ხანმოკლე დროში. კითხვა არის ესეთი: რუდის დავიწყე, რანაირად გავიგე ვინდის შესახებ. ვინდის შესახებ გავიგე ჩემს უახლოეს ადამიანმა გამაგებინა, ფაქტიურად როგორც და ისე მეკუთვნის, რომელიც იმყოფება საზღვარგარეთ. ამიხსნა წესები, თუ როგორ გამომუშავდება კრიპტოვალუტა USDT, აქედან როგორ გადაირიცხება ვირტუალურ საფულეში და ვირტუალური საფულედან განაგდება საკრედიტო ბარათზე. ამ ხანმოკლე დროში უწევ ავით ისე და დაახლოებით 4-5 თვის განმავლობაში ყოველდღიურად გამოვიმუშავებ ამ თანხას. როგორ განვითარდა ჩემი ჯგუფი? ჩემი ჯგუფი განვითარდა 5 ადამიანისგან, რომელიც ამ 5 კაცში ითვლებოდა ორი ჩემი მეგობარი და დანარჩენი ოჯახის წევრები. რაღაც პერიოდის შემდეგ მოხდა მათი გამრავლება, ანუ ჩემ ჯგუფში გამრავლება. როგორც მე გადმომცეს ამ აპლიკაციის შესახებ ინფორმაცია, ჩემს მეგობრებმაც ეტაპობრივად გადასცეს თავის მეგობრებს და იმათ მეგობრებმა კიდე თავიანთ მეგობრებს, რომელიც ეს სამი თაობის მეგობარი ჯგუფები ჩემს ჯგუფში აისახება, ასე ვთქვათ. მე ახლა უბრალოდ ციფრებს გეტყვით. საწყის ეტაპზე მყავდა 5 ადამიანი. 4-5 თვის განმავლობაში მე 41 კაცამდე ავედი. ჩემს პირად ჯგუფში მყავს 51 კაცი. ამ 51 კაციდან 126 მეგობარი ყავთ ჩემს მეგობრებს და ამ მეორე თაობის მეგობრებს კიდე მესამე თაობის მეგობრები ყავთ 205 ადამიანი დამატებული. რაც რომ 668 ადამიანს აღემატება. აი დაახლოებით აი ამ ციფრებზეა ლაპარაკი. და ეს ყველაფერი 4-5 თვის განმავლობაში. როგორ შეიცვალა ჩემი ცხოვრება? ჩემი ცხოვრება, რა თქმა უნდა, შეიცვალა. ფინანსურად ძალიან საგრძნობლად იმატა და მომაგრებული ვარ. ფაქტიურად ანუ ჩემი პირადი ცხოვრებიდან გამომდინარე, მე კიდე სწორ მიმართულებას ვაძლევ ამ ფულს და ვეხმარები გაჭირებულ ადამიანებს. თუ ვინმე სურვილი გექნებათ კიდე რახან ამ მოკლე ვიდეოს ვწერ, თქვენ შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ და სურვილიდან გამომდინარე, ვისაც გაქვთ სურვილი, შემომირთდით და არ აქვს მნიშვნელობა 1 ლარი იქნება, 2 ლარი იქნება, 10, 100 რა, რამდენიც არ უნდა იყოს, ვისაც რა სახსრები გექნებათ, შემომირთი და ერთობლივად ჯგუფებად, თუნდაც ჯგუფებად შევიკრიბოთ, წავიდეთ, მივეხმაროთ. დღესდღეობით მარტო ვარ და ვაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ მარტო მე. სამომავლოდ რა გეგმები მაქვს? სამომავლოდ ჯერჯერობით დაგეგმილი არაფერი არ მაქვს. ვერ წარმომიდგენია თუ ესე დონეზე ავიდოდი. ამიტომ გეგმები ჯერჯერობით არ მაქვს. ნელ-ნელა ჩამოყალიბდები დროთა განმავლობაში და დავალაგებ ეტაპობრივად ჩემს ცხოვრებას. გისურვებთ წარმატებებს, ასევე თითოეულ თქვენთაგანს და მინდა რომ თქვენც წარმატებას მიაღწიოთ. თითოეულ თქვენთაგანს გისურვებთ წარმატებას. კარგად იყავით.